მოძრაობა და ოცნება ერთობლივად ახდენენ სამართლიანი საარჩევნო სისტემის ტორპედირებას. Ერთს ერთი მოტივით, მეორეს მეორე მოტივით არაცხობს, რომ არჩევნებმა ჩაიაროს ისე, რომ ყველა იყოს კმაყოფილი, რამდენიც გეკუთნის, იმდენი მანდატი მიიღოს. ქართული ოცნება ემზადება იმისთვის, რომ ცოტა ხმით ბევრი მანდატი მიიღოს მაჟორიტარების ხარჯზე და მიხეილ სააკაშვილი იქ თავისი კარვი და საარჩევნო პერიოდისთვის ემზადება.